მოვედი ცხრის ნახევარზე ჩვენი დარაჯი მოვიდა ანთოღუმლები ჩოლებლივათ არაფერი საგანგაშო არ იყო 10 საათი გახდა და ბავშვების რაოდენობა დავთვალეთ და მერე გამლელმა შეამჩნია რომ ბუხრიდან ამოდიოდა ყვამლი გარანტია აღარა მაქვს მეორედ ნამდვილად ასე სიტუაციას ვერ. ამიტომ ბუხარს სხვანაირად დავდგა. 12 საათზე საკვამურზე შევნიშნეთ მუქი გამონაბოლქვი და სწრაფი რეაგირება მოვახდინეთ, გამოვიძახეთ სახანძრო სამშველო სამსახური, მიუხედავად იმისა, ჯგუფებში არ აღინიშნებოდა არანაირი დაკვამლიანება. სავარაუდოდ საკვამური ძველია და გაწმენდა საჭიროებდა. და ეს რაღაცა კრისტალებს ასავარაუდოდ მოეკიდა ცეცხლი.